მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე, გადაცემით პოლიტიკის საათი, ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბლოგერი ლევან ადეიშვილი. დღეს ლევანთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ ოპოზიციის ახალ სახეებზე, რომელიც წარმოგვიდგინა ნაციონალური მოძრაობის და დროას ახლების ლიდერებმა. ვინ არიან ჩვენი ოპოზიციის ახალი წევრები, რა ბიოგრაფიები აქვთ, რას ამბობს წარსული მათზე, რატომ იყვნენ ყველა ხელისუფლებაში წამყვან თანამდებობებზე და დღეს რატომ აღმოჩნდნენ და როგორ აღმოჩნდნენ ოპოზიციაში და რატომ არიან დავალებული, დავალებულები არიან თუ არა, დავალებულები უფრო სწორედ ოპოზიციას, სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს ლევანთან ერთად. ლევან, მოგესალმები. მადლობა გიხდი სტუდიაში მოგზარებისათვის. მოკლედ, მთელი ამ ხნის განმავლობაში, მოდით ნაციონალური მოძრაობიდან დავიწყოთ. აი ამ ძლავ გაერთიანებაზე. ძლავ გაერთიანებაზე. და ახლა ჩვენ აუცილებლად მიმდინარე პროცესებზე მინდა თქვენ შეფასება, მაგრამ მოდით დავიწყოთ ჯერ ამ თემაზე. ახლა მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ნაციონალური მოძრაობა საზოგადოებას გვეუბნებოდა, რომ ისინი აპირებდნენ პარტიის შემადგენლობის შეცვლას ახალი სახეებით, იცვლებოდა არა მარტო დაუშვათ შემადგენლობა, არამედ მათი პოლიტიკაც კი იცვლებოდა. მაგრამ შეიცვალა თავმჯდომარე, თავიდან ჰყავდათ ლევან ხაბეიშვილი. ხაბეიშვილმა არ გაამართლა, შეიცვალა ქალბატონ ბოკუჩავათი. ახალი სახეებიც წარმოადგინეს. აი ეს რაღაც მძლავრი გაერთიანება 8 ივლისს წარმოადგინა ერთიანალმა ნაციონალურმა მოძრაობამ და სტრატეგია აღმაშენებელმა. ახალი პლატფორმა არის ეს, ერთიანობა საქართველოს გადარჩენისთვის. ახალი ახლავე გეტყვით, ეს არის გიორგი ვაშაძე, ლაშა ბაქრაძე, გია ჯაფარიძე, არმაზ ახლედიანი, თამარ კორძაია, სოფო ჯაფარიძე, ირაკლი ფაველიშვილი და ანა მოსაშვილი. რას გეუბნებათ ესე ვთქვათ სახელები, ესენი ეს ადამიანები 26 ოქტომბრის არჩევნებში 5 ნომრით იქნებიან წარდგენილი საარჩევნო პროცესში. ანუ რა შეიძლება ეს სახელები? რომელი აქ ახალი სახელები? ვინ არის? მოდი დავიწყოთ ლაშა ბაქრაძე. ეს სახელები მე პირველად ყველაზე მეუნებიან იმას, რომ კეთილ გონებას მოუხო ეთერში ვარ თან ქალბატონთან. არ თქვა ის რაც მომდგება გულმა. ეს ახლა აღარ დაგვლოკო შენ. ხო, მაგასეულები, ამიტომ ამა ვინ არიან? ლაშა ბაქრაძეს და ბეორე ბაქრაძე როა კიდე ისა რა ქვია? დავით ბაქრაძე. ბარა, ლაშა ბაქრაძე და ლაშა ბუღაძე. მაგას გლაშებს ეძახი მე? გლაშა ვინ არის? რა კიდე ასოციაციას ასწრებს ჩემში? აი უხერხემო ინტელიგენტის აი რომელიც ყველაფერზე ყველას მიეწებება და თან კიდე ყველაზე საოცარი ისაა, რომ აი ეს პატიოსანი და ისეთი ისე უჭერიათ რა პოზაკით. შტოდე გაგდაროა, ხო ვიცი, გადაცემა. სადრაროვის ახლა ქართულად ვისაუბრებთ. ხო, სადაროვის, ვიცი, იგი ბურვა იმას მაგონებს. შტოდე გაგდაროა. რა იმით აირჩიეს, როგორ ფიქრობთ თქვენ ლაშა ბაქრაძე როგორ აღმოჩნდა, რა პრიორიტეტები და რა გავლენის გამო გადაინაცვლა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობაში, რომელიც ასოცირდება ძალადობასთან, დღეს პრინციპში სულ ზღაპავს ნაციონალური მოძრაობა, მოდით ასე ვთქვათ, რა საზოგადოები მხარდაჭერა არ აქვს და მიდიხარ ამ პარტიაში. რა პრინციპი და ლაშა ბაქრაძეც არის იმ სიცის წარმომადგენელი, რომელსაც შინ ევროპელები ქვია, ანუ პროევროპელი ტიპია რა. ამავე დროს ვიკითხარი რა, უხერხემლო და რა ქვია, და ყველა აი როგორ გითხრა მაშინ ყველაფერზე ყველაფერზე შეკრება. სინამდვილეში ინტელიგენტის ძირითადი ხისება უნდა იყოს მისი პატიოსნობა, მიუყვარობა და სიმართლე რა წესერება. ამათ არ გააჩნიათ ესე ყველაფერი, ამათ ისევე მიიწეფეს, როგორც მიწეფებულია წერლობა, პოეტობა, კომპოზიტორობა და ასე შემდგომ. ნუ ახლა მარცხულია თუ რა გვარიყო, ისო ყავდა წერათა კავშირში, ამისველი რა უნდა ვილაპარაკოთ, ან დეფილუა პოეტი, ან ლაშა ბაქრაძე, ბუღაძე, რომელმაც მთელი მისი წერლობა, აი მისი წიგნიდან რა გახსოვს, ერთი ვნებამორეული გიორგი რუსის სცენა კატამთან. ნუ აი არაფერი აი მიიწერეს, ისე მიწერილი აქვს ამათას ესა და რატომაც გონია დასავლეთო ლაშა ბაქრაძე თუ გამოიყვანა, ამით რაიმე შემატებს. უბრალოდ თან რა იცი, ერთი იგივე ჭაობიდან, ერთი იგივე სიციდან იღებს ამ ხალხს და ძალიან კარგი, რომ მართლაც ახლები ვერ ნახოს. მე მიხარია ძან ისო ამაც უკეთესები ამ ახალმა კოლმერაქვე მეტროპოლია ვერ მონახა ჩვენთან.
ამაძე უკეთესი ხალხი, ამაძე მეტი. Ну ასე იმსახურება, ხო, იმიტომ რომ მეტროპოლი ასე იმსახურება, მისი გამოძილი და მისი მეხოტვე და მისი მონა მართლა ყოველჭილ სხვასო ეძახიან, ესენი მონებს თვითონ მართლა მონებ. ეს კარგის მაჩვენებელია. ამაც უკეთესი არ გენახო თქვენ რა, საქართველოს და ვერც ნახავთ. სხვები მეთქვა ხა ვაშაძეს გლაზოკის მოჩვენება, ეგ ხო ვიცით ვინა და რა. კაცი, აი, არაფერი და ფუტურო. ჯერ არაპარაკის ისეკის რეკლამა რო ქონდათ, ხო გასოს, რომ მოდიან, აქედან იქიდან ემატებიან სახეები და სტრატეგია აღმაშენებელი, ისი ამშენებელია ყალბიგენს თუ დაპეჭდავს, ზედმეტ მოწონას კიდე და თუ შეასრულებს ზემო დამზარებას. ხო, ამაზე მას ყოველთვის აქვს ამ კითხვაზე პასუხი, რომ თუ კი მე ეს დანაშაული ჩავიდინე, რატომ არ დაიჭირეს? არა, მაგაზე კი არა საქმე. საქმე იმაშია, რომ საქართველოს ხელისუფლებას ქონდა ჩამოდებული წინკინის ფარდა. არჩევანი ასეთი მიცეს, არჩევანი და ულტიმატუმი მიცეს ეს ბიზნეს და ქართულოცნებას, რომ გამოიაშკარავენ ყველაფერი რომ მომხდარ იყო წინა რეჟიმის სულ ხილება, ეს იმას ნიშნავდა, რომ სოფიოს საზოგადოების თვალში ხილებული ქნებოდა განამარტო ესენი, ანუ მარიონეტები კი არა, ვინც ძაფებს ახლებდა და ვინც აი ამ დამნაშავეებს, სისხლის სამართლის დამნაშავეებს ეძახდა დემოკრატიის შუქურებს, პირადი როლის წარმატებულ მაგალითს, საამაყოს და სამაგალითო პარტნიორს და მისაბაც სხვებისთვის. და ამიტომ ვერ გაბადებს, რა თქვია. Ну, რამოდენიმე ბაყი ახლა გადმოუგდეს, ნებამიცეს რამოდენიმე დაეჭირათ, იმიტომ რომ ხათ ასე ხალხისთვის არ შეიძლებაოდა რაღაცა რომ პარტია გაგდეოდა არ შეეთავაზებია. ხა სხვა მე ფუკუჩავა, ფუკუჩავა, ну, რა გითხრათ, აი შვენიერებავ დემოკრატმა გეთქვა შენო, ალბათ ასე შეხვირა მიშა, რომ დაინახა და რომის გულისთვისაც და მაგის და საჯარის გულისთვის ცენზე დაწია, ისე ასაკობრივიციის დაწია ქვემოთ, ბარიერი, აი ეს ბოკუჩავა, მომაც ისტერიკების და რა არამის უკანოს მეტი არაფერიც ის, ნუ საქართველოში ყველა ვიცით ვისაც წარმოადგენს თავში რა უყრია, ბზე, ჭუა თუ ისა რა ქვია, ფვილი. არაფერი ახალსახე, რა ახალსახე ეს. ან გამგერთიანებაში საინტერესო არის ორი პიროვნება. ორი პიროვნება და კი ბატონო, რა საკურველია? არმაზ ახვლედიანი, თამარ კობძაია. არმაზ ახვლედიანი იყო ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე პარლამენტში. ქალბატონი კორძაია, სწორედ ქართული ოცნების წევრი და მაჟორიტარი დეპუტატი იყო პარლამენტში. ორივე დღეს არის ხელისუფლების, ესე ვთქვათ, რადიკალური ოპოზიცია. არმაზ ახვლედიანის ისტორია არის საინტერესო. ის იყო მოქალაქეთა კავშირის წევრი, ის იყო აღორძინების წევრი, მოკლედ ყველა პოლიტიკური პარტიის და მათ შორის იყო ადამიანი, რომელიც გამსახურდა ეს წინააღმდეგაც გამოდიოდა. არმაზ ახვლედიანის ისტორია ამით არის ცნობილი. კორძაიას პოლიტიკური გემოვნებაც ვიცით, მისი ესე ვთქვათ ლიბერალური დამოკიდებულებაც ვიცით. კორძაია სხვათა შორის ის ადამიანი არის, რომელიც ნაძალადევში თუ არ ვცდები ჩვენი მეგობრის დიახა სოსო მანჯავიძის წინააღმდეგ გამო დიახა ესე ვთქვათ, მისი კონკურენტი იყო ამ არჩევნებზე და მაშინ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ არჩევნებში გაემარჯვა კორძაიას და არა მანჯავიძეს, რომელიც თუ არ ვცდები 30%-ით უსწრებდა კორძაიას. დღეს ის არის ნაციონალური მოძრაობის მფარველი მხარდაჭერი. რატომ არიან, ლევან, იდეის გამო გახდნენ ესენი და ისინი? არა, არა, იდეის შეიძლება ითქვას. დღეს ამ იდეი არ მოსწონთ ოცნების იდეა და გადმოვიდნენ ნაციონალური მოძრაობის იდეობაზე. ვაშინ ის საფუძველზე და რატომ რა? რა ერთიანებს დღეს? არის ახლოდიანს, რომელსაც პარტია დაჭია, რომელიც ხელისუფლებაში მომეტნაკლებად არ ყოფილიყო, ეს რომ ის აბსოლუტურ პრინციპობაზე მიუთითებს, უბრალოდ თავად პრინციპზე, როგორც სალაფლავთა და სახელმწიფოების გეჯასთან ახლოს იყოს და არანაირი მას პრინციპი არ გააჩნია სხვა. ან ჯერ როგორ გითხრა მე შენ ის აი სახლია არმაზ ახვლედიანი ერთ-ერთი ალბათ ნიმუშია არაფერს. ესე იგი თეთრ მისაუბარს დაუკვირდი, ლაპარაკობს ისეთი სახით, ისეთი გამომეტყველებით, რომ კაცია ნოდები რომ ბოლოს რაღაცა საოცარი მას იყოს ისდევს და დაამთავროს ლაპარაკს და არაფერი რა, არაფერი რო არჩება რა, ადამიანის აღსქვია გონებაში. აი ესეც და კოძაიაც ორივე იყვნენ შეტენილები ქართულოს ნომისთვის, როგორც თავიდან გაკეთა კოალიცია. ახლა უნდოდა, მაგრამ ავა ბიძინა ივანიშვილი რო ხდებოდა იმასო ქართულხას, არც ისუდოდა, რა ქვია, ალასანია, არც რესპექტ უნდოდა და არც ესენი? ესენი იყვნენ სპეციალურად შეტენილი ხალხი. და ძანგალად ისოდა, რა ქვია, დასავლეთ, რომ კარგად იცოდა, ვის აძალებდა და ვინ მიუჩოჩა ივანიშვილს.
მაგრამ შეხედე საქმეში ეცი ივანიშვილს მიიღო თამაშის წესები. აჰა, ნაგავს თავაზობთ და თვითონაც დაიწყო ამაში და იმენი მონახა თვითონაც საკუთარნებით ვარ დაუძლებიათ. მედლობია შენი მოწონებული რა. ამანაც დაიწყო ამაში თამაში, ბავშვები ტალახს თამაშობენ ისე. ეგა უბედურება. ეხლა კი ადრო მოსული რო თქვა თქვა რომ აქამდე იცი რა ვიჯექი სანგარში და ველოდებოდი დროსო, მაგრამ ახლაც ისეთ რაღაცები და შევეხები მაგასაც თუ მომწე მაგის დროს. თუ რასაც აკეთებენ ახლა, ეხლა ისევე დაიწყეს თამაში ცუდად. რაც შეეხება კოძაიას, ნუ კოძაიას რა უნდა უთხრა ფარისიველი, ალბათ ყველას ფარისიველი ყველას გარგია. როგორ მახსოვს ნახალუკაში, სადაც ხო იცი ნახალუკის უბანი ხო იცით, არა მოწმეები და შომერი ხალხის ისა რა ქვია უბანი. და როგორც სამთლით რო იდგა წყაზარი ასეთ ეკლესიაში არჩევნებს ხო ასე რომ მოეგო ისინი და როგორი სახე ქონდა პინწვისის ანგელოზი იყო და როგორც კი გაირჩეს იქედან და სანთელის გადააგდო ეშენისის რა ქვია ფსევდომონაზმული სახე მოწმული სახე და ეკლესიის და წმენის და რელიგიის პირველი მაგინებელი და მეომარი გახდა ნუ ესეც უკეთესები არ გენახოთ მართლა და ყავდეთ ძალიან კარგი ერთად მოუყარეთ მაგაც ყველას კიდე ერთხელ რა იდეოლოგიის გამოარიან ეს არის ამათი იდეოლოგია არის ცნობადობა პოლიტიკაში ტიპტივი და კაი ცხოვრება მე არაფერი იდეოლოგია მათ არ აქვს მეტი არაფერი ამასაც თუ გქონია დასავლეთსაცო მანდ ვინც მე დასავლეთად წარმოუდგენია და პოზიციონირებენ ვინმე სულიერად ან შინაგანი კონსტიტუციით მართლა ასეთია ძალიან ცდებია ჩინოვნებრივი მედროვეები არის აი პრინციპი არა ის კიდე. ა გია ჯაფარიძე. გია ჯაფარიძე არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, გახდა ახალი სახე არის ის მისი არის ესე ხელმძღვანელობს და მისი დაფუძნებული არის ფრანკლინი, რომლის ესე ვთქვათ წარმომადგენელი გასულკვირეს ამბობდა რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, ახლა უნდა იმოქმედოს ოპოზიციამ რომ რაც შეიძლება ფრანკლინის პროცესები რადიკალიზაციისკენ. ა ლევა კი ბატონო მათი მიზანი მათ დასახეს ასეთი განცხადება იყო მათი მხრიდან რომ ჩვენ სხვა გაერთიანებებსაც უნდა შევეხოთ რომ მათი მიზანი არის ის რომ უნდა დასრულდეს დასრულდება 26 ოქტომბერს 12 წლიანი მართველობა ბიძინა ივანიშვილის და ამას ჩვენ გადავწყვეტთ ხელისუფლებაში ის საფუძველზე კვლევები რომელიც ტარდება შიდა კვლევები თუნდაც რომელსაც ასევე ოპოზიცია ატარებს მათ აქვთ კვლევის პასუხები რომ რეიტინგი საკმაოდ დაბალია ეს რეიტინგი არის არამზარდი არამედ პირიქით კლებადი მაშინ რის საფუძველზე ამბობენ ეს ადამიანები იმას რომ კი ბატონო დარწმუნებული არიან რომ მოდიან ხელისუფლებაში და ამ ადამიანების უკან დგას არა მარტო ფრანკლინი კანვასი და ასე შემდეგ ლევან ფრანკლინის კლუბსაც შეხება და მე გადავალ მაგ რეიტინგებზე. ფრანკლინის კლუბი მონაწილეობდა ყველაფერი მარეულობაში რაც ხდებოდა რუსთაველზე. და ფრანკლინის კლუბის და მისი ძმების და ესე გამოგაბრიყვებული კიდევ ახალგაზრდების, თუ გაბრიყვებული გარა მართლა ბრიყვების და ზოგი იქაც აღა როგორ გითხრა, ოდესაც შენ ანახე ახალგაზრდას იმაგალითო თუ წამხდარი ხარ, უპრინციპო ხარ, ბელადისკება შეგელია შეძრომა მედროვეობა და გააქვს პერსპექტივა და ვისაც ხედავ ჩვენ წარმატებულებს პოლიტიკაში 99% მასეთია თითქმის ხო? იმ ახალგაზრდებსაც რა ორიენტირებია თქვენ ისე იცევიან. როგორ ცხოვრობენ, როგორ მოთხოვნაა ცხოვრებაში წარმატება თუ უნდა, რა ფორმულაც დაუდეს. გადატრიალება რომ მოეხდინათ მაგრამ და ნაციონალობის ან ოპოზიციის მოსვლა ხელისუფლებაში ავტომატურად ნიშნავს შიდა რეპრესიებსაც ვერ მოასწრებენ, ნუ რაღაცა შეიძლება მოასწრო. ავტომატურად ნიშნავს, რომ ჩვენ რუსეთში თავებებით ომში. მეტი უარესიც კიდე, რუსეთი აუცილებლად შემოვა აქ. ხო განაცხადა კაცო პუტინმა და ხოთქესო, ჩვენი უკრაინაში ეს რაც დაგვემართაო, იმის ბრალია რომ 2014 წელს ჩვენ დავუშვით მაიდანი. ამას ისევ სამაზობლოში არ ვიზამთო. ჩვენ გვინდათ კი ბატონო დამოუკიდებელი ქვეყანა ვარ, ვინ ეკითხება რუსეთს, მაგრამ ძალა აღმასხნავს და მეორე კიდე პატარა ქვეყნებისი სხვა კანონია დაწერილი და იმათვის სხვა. დაგიცავს ვინმე ვერც ვერ დაგიცავს და არ დაგიცავს. აგერ უკრაინის მაგალითი მხელა ქვეყნის. ამათაც მაგალითიც არ არსებობს, იმიტომ რომ იმ ფულსაც აღებულობდნენ და ფრანკლინის კლუბის წევრების და დანარჩენებიც იქ ზურჩათები და დარბოდეთ და ზუსტადაც ფულებს იღებდით და გამოიცით და კიდე მოვა დრო ესეც დამტკიცდება. და თუ სხვა კიდე უარესი კიდე თუ იდეურად ესე გამოშტერებულები ხართ, ფულზე კიდე გაიგებს კაცი რაღაცას და იგი ხო კაი, ვიგოდიზა გაკეთება, მაგრამ თუ შინაგანად ხართ ასე გამოშტერებულები და ინდოქტრინებულები, ეს კიდე უარესია მაშინ. და მე ამას მე ვიხებ. კაგერ, კარნაუ ხომ არო თქვა,
საქართველოს ხელისუფლებამო, ნუ სალავიოვის კრემლის პიტაპირი რუპორის სტუდიიდან, გითხრა რომ საქართველოს ხელისუფლებას უჩემია ჯარები გთხოვო ჩვენო, იმიტომ რა ამის რა თქვა იცი ამითი, ჯარები გთხოვოს რომ მე რეალი ხდებაო, ნაინ შემოვათ და ეხლა კიდე ჯობია თქვენი სანამდე ნაკლებად გითხათ ასე თქვა ნაკლები პოლიტიკური დანახარჯები შემოვართო რა, ვიდრე ჩვენ შემოვიჭერთო. ეს მოხდება ჩვენ გვარბო. არიზავს მაგას თქვა რუსეთი არ შემოვარდება თქვენი კურატორები დასა ამერიკის შეერთებული შტატებიდან პიტაპირ მოგცემენ მის ბრძანებასო გამოიწვიოთ რუსეთი. არა, არიზახობდნენ ახლა რუსეთს უჭირს უკრაინაშიო და მიდითო არ წაგვახეს ეს აფხაზეთსა ცხინვალში რაღაცა მოქმედებები გააკეთეთო. პიტაპირ ამას გამოიწვევენ პროვოკაციაში, აყვებიან და მივიღებთ იმას, რომ შემოვა რუსეთი. ანუ ინსას, ინს შემადგენლობას, ვისაც ესენი, ეს რუსეთის სასარგებლო იდიოტები ეძახიან რუსეთუმეებს, კატეგორიულად არ უნდა რუსების აქ შემოსვლა, დალაგება უნდათ ურთიერთობის, მაგრამ მათი შემოსვლა და ჩანაცვლება მეტროპოლის პოზი კატეგორიულად არ უნდათ, მე ვისაც ის უნდა, მე აღარ ვარ თვითონაც ასეთი და ამათ როიძახიან მითონ დასავლეთ რაღაცა, მთელი თავისი ქმედებებით აკეთებენ იმას, ну, нормально, хоть адамодит, но Русетия კიდე შემოხეკინა. კი ბატონო, ლევან, ჩვენ ამ პოლიტიკურ ნაწილს შევეხებით, მაგრამ მოდი ჯერ ახალ გაერთიანებებსაც გადავიდეთ, თუ შეიძლება. უი, ხო, მაგრამ ასე ხო რეიტინგებზე რომ საუბრობთ, ხო, აი რეიტინგები რას ნიშნავს, რომ მითხარით ამთან. გუშინ უსმენდი ბოკერიას. თუ წავიკითხე, სადღაც განაცხადეს, რომ შიდა კოლეგები ჩავატარდო, ჩვენმა რეიტინგმა მოიმატა და ნუ 4-დან 4.4%, 5-დან 4% გვაქვს. ახლა მინდა ვკითხო, რომ რა მოხდა ისეთი პოტენციური ბოკერია, რა შეგვიძლია დაასახელოს შენ წანამძღვრები, რომ 1%-დან, ხო, ახვედი ამდე პროცენტს. არც არაფერი. შენ წერა რო თქვი, რომ აჩვენებს უკვეობი, რომ ამხელა რეიტინგი არ აქვსო, არც არაფერი, მამას, როგორ ეცი? ეს არის შიდა პარტიული კლევი, რომელსაც ისინი არასაჯარო ინფორმაცია მაინც შეგა. აი, სხვა ბოკერია, მე ჩემთვის მარკერი ყო ისო, ბოკერია ვერ მიიღებს მაგდეს და იყოს დაღავდა. ესენიც ვერ მიიღებენ იმდეს ამდეს იძახიან. შემზადება ხდება წესის წარმოება, საზოგადოებრივი აზრის შექმნა, არჩევნები გაყალიბება. ახლა მაგაზე გადავალ, მე ხელისუფლებას აკეთებს ამ დროს. ანუ ეს ყველა ოპოზიციური პარტიები წინასწარ დებენ, ანუ კუშს წინასწარ დებენ, ამდენი მეკუთის, ამდენი აქ ჩვენი გათვლებით, რაც არ არის სწორი, რაც არ გაჯდება რეალურად და ეს ყველაფერი არის იმ სცენარისა, რომ შემოდგომაზე მოხდეს არ ესე იგი რევოლუცია მოაწყო. რევოლუცია მოაწყო და ლევან. კი ბატონო, მე ახ მაყურებელს ვთხოვ, რომ ამაზე არ გაგვაკრიტიკოს, ლევანს არ შევაწყეთნებ გადაცემას საუბარს უბრალოდ. ლევან, ჩვენ შევეხოთ პოლიტიკურ ძალებს და რევოლუციის მოწყობის თემაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული ახალი სახეები, მაგრამ არის კიდევ ახალი სახე და პოლიტიკურ პარტია, პოლიტიკურ ველზე შემოსული პარტია ახალი სახით, ნიკა გვარამია სახით. ნიკა გვარამია, ნიკა მელია სახით. ახალი ჯგუფი შექმნეს, დაანონსეს. აშუაშია. ნუ ამას ახალ თქვენ განმოვისმენთ, დაანონსეს უკვე იყო პრეზენტაცია, რომ არჩევნებში ისინი იღებულობენ მონაწილეობას და როგორც ნაციონალური მოძრაობა, ასევე ახალიც დარწმუნებულია, რომ შემოვა გახდებიან ესე ვთქვათ საქართველოს პარლამენტის წევრები და ისინი დაამარცხებენ ამ ხელისუფლებას. საინტერესო გაერთიანება აქვთ. ზურაბ ჯაფარიძე, დროა, გირჩის წარმომადგენელი. საინტერესო არის მათი ესე ვთქვათ ჯგუფი. აქ მოლაპარაკება მინდიოდა ლელოსთან, რომ ისინი ლელოსში უნდა გაწევრიანებულიყვნენ, თუმცა საბოლოოდ ვერ შედგა ეს გაერთიანება, იქიდან გამომდინარე, რომ პრემიერობის კანდიდატზე ვერ შეთანხმდნენ. ლელოს ჰყავს საკუთარი პრემიერობის კანდიდატი, ეს არის მამუკა ხაზარაძე, ახალი, ეს არის ახალს ჰყავს რა თქმა უნდა თავისი პრემიერობის კანდიდატი და ეს არის ნიკა გვარამია. როგორც ირკვევა, ახალი ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა ფინანსდება დავით კეზერაშვილის მხრიდან. თუმცა ამას თავად ჯაფარიძე კატეგორიულად უარყოფს და ამბობს, რომ ამ პარტიას აფინანსებს თავად და ელენე ხოშტარია. მოდით ახლა შევეხოთ ამ ახალს, რომელიც არის წარმოდგენილი გვარამიას თავმჯდომარეობით. რა პოლიტიკური ძალა ეს, ლევან?
და იგივე დროას წარმოადგენელი ელენე ხოშტარიას და ჯაფარიძის ეს გაერთიანება, ეს რას ნიშნავს? ეს არის საერთოდ ეს პოლიტიკური გაერთიანებები გიქმნით იმის საფუძველს თქვათ, რომ ეს ძალები რეალურად მართლა ემზადებიან არჩევნების საარჩევნო პროცესისთვის და რეალურად მოიგონ ეს არჩევნები, რომ მიიღონ დეპუტატის მანდატი? მათი მიზანი განცხადებებიდან ეს არის ყოველ შემთხვევაში, რომ ემზადებიან საარჩევნოდ, მაგრამ აი ეს ჯგუფებით, აი ეს სახეები იძლევა იმის თქმის საფუძველს, რომ ეს ახალხი მართლა ემზადება ეს ოპოზიცია არჩევნებისთვის? არჩევნებისთვის ემზადებიან, რა თქმა უნდა, და გადალახავენ ბარიერს, კაცო, ესენი გადალახავენ ბარიერს, მაგრამ ისე ვერ გადალახავენ, როგორც თვითონ ფიქრობენ, ან როგორც განაცხადს აკეთებენ. ეს ყველაფერი კეთება, აი დეპუტატად შესვლა, უყურე, დასავლეთის მიზანი, ჩვენ ვიცით, რომ არ არის, რომ ახალ პარლამენტში კვლავ იყოს დაჩეს იგივე სიტუაცია, ქვეყანაში დაჩეს მართველძალად ის, ვინც გაიმარჯვებს და გაიმარჯვებს ქართული ოცნება უმრავ გარემოებათა გამო, და პირველი გარემოება, რასაც გაიმარჯვებს, ზუსტად ისაა, რასაც დასავლეთი ატკაკეთებს. აი ამ ძველებს გვასახებს ახლებად. იმათ, ვისაც ძულს ხავს და ვისი მისაც არ უნდა. ანუ გვარამია, მელია, ჯაფარი. ეხლა გვარამია, მელია, ჯაფარი. გვარამია, მელია, ჯაფარი, არაფერი არ ჩემოკარგო. ჩვენ მოდი რეალურად ვთქვათ რა მოხდება. როგორ ფიქრობ ახლა თქვენ? ადრე მახსოვს დავით ბაქრაძე რო იყო ერთი პერიოდი წამოყელებული, დავით ბაქრაძეს შეკითხვა დაუსვესო, კი მაგრამ რომ მოგცეთო, ხმაობდა გენდოთო და იძახითო ჩვენ ეხლაო ვართო ისეთებიო, ვინც პიტაპირ არ აფილირდებით იმ ძონა დალაშაულებთანო, რასიზამთო თქვენო და არა კაცო, ჩვენ არავის არ მოგცეთო საშუალებასო რამეს. ხა როგორ ფიქრობ შენ? მოიგო კაცო ოპოზიცია მარჩენები. დავით. ხო, მოდიში, მოიგო ოპოზიცია მარჩენები. და გახდა თქვათ მართველი ძალა. ან გადატრიალება მოაწყვე და გახდა მართველი ძალა. სააკაშვილის საკითხი როგორ გესარხება? ხო გამოვა სააკაშვილი ეგრევე ციხიდან და სააკაშვილი ჩაუდგება ყველაფერს სათავეში. და რომელი ერთი გაუბედავს უკან დაბრუნებულ ახალაიებს და სხვებს იმას ათობურძეს და აი მათ რა ქვია სააკაშვილს, რომელი ერთი გაუბედავს და თქვის, იცი რა, შენ პოლიტიკაში აპაპაპა არ მოხვიდე და რა სეზამ. ისე გადად მოაჯდება იგი თავზე შენი მოწანება და დასავლეთაც ძალიანაც უნდა, მაგრამ იმიტომ სააკაშვილია ყველაზე მეტ უკეთესი შემსრულებელი მისი დაკვეთის. ეგ იქნება რეალურად. ესენი არიან არაფერი, ტყუილია. ის რეიტინგები, რასაც ნახეთ, ამიტომ დასავლეთს არ აქვს გასაზღული, არ ფიქრობს იმაზე, რომ ესენი შეიძლება დასავლეთში. კი ბატონო, აბა რა მაშინ რა აქვს დასაზღული ოპოზიციის ამა გათმევნო 11%-ები, რომელიც არ გამართლდება, შექმნა შტაბეშტილება იმისი, რომ აი მართლაც ესენი ეს ძაღლი გაერთიანებები, ესენი ახალი სახეები, ხალხი უმეტესობა ხო მიცა პროევროპელია სინამდვილეში საქართველოში, დასავლეთ უნდა და რუსეთი არ უნდა, შექმნას ასეთივე ისეთივე დატოვოს, აი ეს არაფერი, ეს ილუზია, ჭარბი რეალობა შექმნას, და როდესაც ეს არ დაემთხვევა რეალობას, მერე მოაწყოს აღარეულობა და გადატრიალება. ეგა არანაირი აზრი დასავლეთს არ აქვს, რომ იცი რა, ჩემი ძალა, ჩემი მომხრეები, რაღაცა მეტი რაოდენობით შევყვანოთ დეპუტატები და ასე გავაგზავნოთ შემდეგ საქართველოს მეპოზიციონირება. ანუ საქართველოს პოლიტიკაში და საქართველოს მასში, რა ქვია, საქართველოსში ყოფნა. ამას არ ფიქრობენ, იმიტომ რომ ესენი ფიქრობენ მარტო ერთ რაღაცას. იციან, რომ ვერ მოიგებენ არჩევნებით და ამიტომ უნდა მოხდეს აქ გადატრიალება. ეგა იკითხება ლევან დასავლეთის ხელწერაში, რომ მათი მიზანი არის სწორედ რევოლუციური პროცესები ერთადერთი ქვეყანა, სადაც არის, იმიტომ რომ აი მაგალითად ვრცელდება ინფორმაციები, რომ შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ხელისუფლებისგან მოითხოვა კანონი გამჭვირვალების შესახებ, უკან გაწევა, კანონი რაც გვანამია თქვენს მოითხოვა, უკან გაწევა, მათ შორის ანაკლის პორტიდან ჩინური ინვესტორის გაყვანა, წინააღმდეგ შემთხვევაში შეერთებული შტატები და დასავლეთი 26 ოქტომბრის არჩევნებს ლეგიტიმაციას არ მისცემს. ლეგიტიმაციის არ მისცემის შემთხვევაში ხდება ის, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რევოლუციური პროცესების მართვა ქვეყანაში. ფიქრობთ თუ არა, რომ სწორედ ეს არის განსაზღვრა, იმიტომ როდესაც სხვა შორის ამ წინასწარ გეუბნებიან, რომ აქვს იგივე სახელმწიფო დეპარტამენტის პრეზიდენტმა თქვა, რომ ამერიკას არ აქვს გამიზნული ხელისუფლების შეცვლა საქართველოში. ახლა მაგას პიტაპირ ხო არის თქვენ, არ აქვს გამიზნული და ისე რა ქვია, ფიცი მამწამს და ბოლო მაკვირებსო ისეა. ეტყობა, ნუ ახლა რა თქმა უნდა ამას იტყვიან, იმიტომ რომ
ბიჭო, აგა შენ თვითონ აზრებ ამნარი თქმის საშუალებას. ბო გამოვიდა ეს, რა ქვია, კობახიძე. Да, დაანჩენი ძმანი მისი და რასტაპალეკობთ ამერიკელებსო, აქ არასოდესო, რა ქვია, არ დაუფი, არ ვფიქრიათ, არ გადატრება ჩვენ ომის ჩატრევაზეო და რასაბოთე, არა, მასე რაღაცა არ უქნიაოდი ჩვენ ყოველთვისო პროევროპელები. Ну, ამერიკა უშუალოდ არ უთქვიათ მათ ისინი ყოველთვის საუბრობდნენ გლობალური ომის გეოგრაფიული დაავადებას. დიპლომატიური ინტამბობენ ამას, ხო? Ну, ახლა ხო ვიცით ყველამ ახლა, არა, არა, უკვე როგორი ხა წავიდა თუ რაღაცის პიცებულებების. იმიტომ რომ როდესაც ომია და ჩვენ ახლა ომში ვარ, აქ პიცებული არსებობს, აქ არსებობს ვინც ზუსტად ისვის მიზანში და პიცე დადგება, თორე ჩემი მე ასეა და დიმკიცებდა ეს ისეა, ამას ამის დრო უკვე წასულია. ამ პოლემიკის და დისკუტების და დისკურსის დრო. ვიცით ბატონო და მოჩაგათავდა. ვიცით რომ თქვენ ამას აპირებთ. და დამთავრებულია ხა საუბარი ამაზე, აბა ახლა ვინგა კაგი, ხელისუფლებამ ხელი ვერ მოკიდა ისე როგორც ეკუთვნოდა ამ არეულობის მომწყობებს, ხო? ის გამო ვინიცავდა იმათ, ვინეძახდა მშვიდობიან მომიტინგებს. ძალის გადამეტებაზე საუბრობდა ქვეყანა, რომელმაც მსგავსი არა, რა ქვია, ამაზე ნაკლები გააკეთეს, იქ დახუტათ ეცახა პიტამინ მიუშვა ცეცხლ. და ეს ქვეყანა ჩვენ გველაპარაკებდა გადამეტებაზე. ბიჭო, ხო აღარა ეს ოხელი, ეს ტელევიზია და ინტერნეტი ხო არსებობს? რიზალის გადამეტება თქვენ გაიხარხო, ჩემი თვალით უყურებთ, ხო? როგორ ეცევა გერმანიაში მომიტინგეებს, საფრანგეთში როგორ ეცევიან, ქალს მომიტინგეს. პოლიციამ ფარი გრიჯა, ერთ 15 მეტრზე გადააგდო იქეთ. Ну, რას გაფრენს გიყურებით, კაცო. აი თხულებში პიტაპი მიჩებია თქვა, როგორცა არჩევნები იყო სადღაცაო და კანდიდატს უთქვია, რატომ დაგიჩიო თქვენო და ბიჭო, იმანო წინასო ერჩეთო, იმანო იშოა ფული ჭამა და ამირჩიე დახლავე და მეცო ჭამაო და გაცინებია ხალხსა სიმართლე რო თქვა. ხო ვიცი, თქვით ზობია თქვა სიმართლე რო ჩვენ ასე გვაცხობს და ამას ვიზამ. რას ეს გადატრალება გინდა და ხელისუფლების შეცვლა გინდა. მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ რუსეთს აქანა გაუჩინოთ ახალი ცეცხლის კარი. ამკაში ჩააბათ საქართველო. და აი ამაზე საუბარი უკვე აღარა. არ მეკამათებით არავის, მე პირადად არ მეკამათებ. ამის საშუალებას არ მოგცემთ. თქვენ ქართველ ხალხ, არ მოგცემთ ამ საშუალებას. თქვენ ვერ შეძლებთ ჩემო გაგებო, რომ რა ქვია, ჩაგვეკეტეთ ამ პანდემიის დროს და წავედით ეკლესიაში, ვერ ჩაატარეთ ამ თქვენ გეი პარადი და არც ეს რევოლუცია გამოგივარ. და საქართველო გახდება ამ ხილული კანონი, იმიტომ რომ იქ ერთი ქვეყანა სადაც გადატრიალება არასოდეს არ მოხდება, ესაა ამერიკის შეერთებული შტატები, რაღაც იქ არ არის ამერიკის შეერთებული საელჩო. არ გამოვა, იმიტომ რომ თქვენი პოზიციები შეიცვალა სიტუაცია. უნდა მიხვდეთ, რომ ეს პოლიციანობა დამთავრდა. დამთავრდება, ფაქტურად დამთავრდა. უნდა შეეჩვიოთ იმას, რომ მეორე ძალის სხვა ცენტრები არის. ჩინეთი, რუსეთი იქნება, შემდეგ ინდოეთის ადგილი, ინდოეთი რა თქმა უნდა გამოჩნდება და მიაღწევს მაგამდე. იქეთ სამხრეთ ამერიკაში წარგერდება კარგად საქმე. ასე რომ უნდა მიეჩვიოთ ამას. ამას ვერ ეჩვევიან, ეთპოლუსონებას, აი ამ ვნებას, ამისას ვერ უმკლავდებიან და აქედანა ყველაფერი ის ომის პარტია და ეს სიშლებები. იმ სიშლებები, რომლის გამოცაც, ანუ ისტორია ასეა, ასეთ იმპერია ყოფილა შეჩერდა ქვეყანას, ხო? ბოლო-ბოლოს ინგრევა არ კარგავს გავლენას და იშლება. უნდა შეეჩვიოთ ამას და არ გადააყოლოთ დედამიწა. ლევან, როგორ ფიქრობთ? ბურთული საფრთხის წინაშე ვართ, სხვაშორის ამ დავალებით. კი ბატონო, აი ბურთული ომის საფრთხის წინაშე ვართ, ამბობთ თქვენ, მაგრამ აი ამ საფრთხის პარალელურად როგორია თქვენი შეფასება, რატომ არის დასავლეთი ასე ღიად ჩართული საქართველოსი პოლიტიკურ პროცესებში და მათ შორის ხელისუფლების შეცვლა? ეს რო გადაწყვეტილია და მიზანი რო არის მათ, ჩვენ ამას ვხედავთ, ღიად არის ჩართული. შეიძლება ითქვას, რომ დღეს დასავლეთი საარჩევნო პროცესებში ჩაერთო ოპოზიციის სასარგებლოდ. მიზანი რა არის ამის? თქვენ ამბობთ, რომ თუ კი აქ მოხდება პროცესების რადიკალიზაცია, არეულობა აუცილებლად ამას მოყვება შესაბამისი ნაბიჯი რუსეთის ფედერაციის მხრიდან და ის საკუთარი შეერაღებული ძალებით შემოვა საქართველოში, რომელსაც აქვს სიტყვა იგივე რუსეთის პრეზიდენტის ფრაზაც მოიყვანეთ თქვენ, რომ არ დაუშვებენ იმ პროცესებს, რაც დაუშვეს უკრაინაში რევოლუციის ხავერდოვანი მაიდანის შემთხვევაში. მიზანი რა აქვს დასავლეთს, რომელსაც უნდა აქ სიტუაციის არევა? თქვენი კოლეგები ანალიტიკოსები, თქვენ ბლოგერი ხართ, ანალიტიკოსები საუბრობენ იმაზე, რომ დღეს დასავლეთის მიზანია საქართველოში საერთოდ არ აინტერესებს მას, რომელი პოლიტიკური ძალა იქნება.
კონდეს კონტროლი და ამ ქვეყანა ეს ქვეყანა დაემსგავსოს ლიბიას, სირიას და ასე შემდეგ, სადაც ექნება გავლენები მას, ისე როგორც ეს უკრაინაში ხდება. და ამ მიზნით ის უკვე ჩაერთო სომხეთში, ხედავთ, საქართველოს შემთხვევაში ჩვენთან სამხედრო სწავლება გადაიდო 2024 და 25-ისთვის გადადეს, 25 წლისთვის. აი ესეც საინტერესოა, რამდენი ამაზე თქვენ გეკნებათ ალბათ თქვენი მოსაზრება რატომ 25 წელს, მაგრამ ანგერს მეზობელ სომხეთში ტარდება სამხედრო წვრთნები, 15-ში იწყება, იქ რამდენიდაც ვიცი. ანუ ერთი მიზანი კი არ არის, ვთქვათ, ესე იგი სამხედრო კორიდორის ზე გავლენა, ანუ ამ კორიდორის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მონაკვეთი საქართველოს ეპატრონებოდნენ და აქონდა პოლიტიკური გავლენა. მარტო ეს კი არა, გარდა ამისა საქართველოს იმიტომ შედარებით ან რუსეთთან ჩართო. ერთი ეგ არის, მეორე რუსეთანო ჩართო საქართველოს ომში. მესამე ის არის, რომ თუ აქ საქართველოს ფეხს მოიკიდებენ, შიო კავკასიაში შეუძლია დაუბრუნონ რუსეთს, აქედან დაუწყონ კვენა. გარდა ამისა ჩინეთი არ უნდათ, იმიტომ რომ ჩინეთს ტვირთები შეუძლია ზვით გადაკეთოს, ნუ საზღვაო იმპერია ამერიკა და შეუძლია ზერი ხელეწეფება კი. არ უნდა და კორიდორი კონდეს საქართველოსთან გაიტანოს და ივაჭროს. გარდა ამისა კიდე აი სომხეთს ვერ აწოდებენ იარა საქართველოს უარის გამო. და რა სწავალია საქართველოს თუ აქ ბოლომდე აიღებენ ხელში და მოხდება ისე რომ რუსეთი წააგებს ომს და ავტომატურად აქედან ბაზებს გააყვანინებენ. ირანს ზოგადად პიტაპერ გააკეთებენ აეროდრომის საკუთარს და ირანს აქედან დაიბრუნებენ. მაგრამ ერთია დასავლეთის მცდელობა და ის მოთამაშეები, რომლებიც ჩვენს გარშემო არიან, განსხვავებული ვითარებაა რეგიონში. რეგიონში კი ბატონო, ირანი, აზერბაიჯანი, როგორ ფიქრობთ მათ? ეხლა შეხედე რა მოხდება, რა ქვია შემოთანხმება. შემოჭრაზე რაც ესა საუბარი. რეგიონში აქ არცერთ ქვეყანას ჩვენს მეზობელს იგი არ აწყობს საქართველოს არეულობა. და პრო ამერიკული ძალების ყოფნა და ამერიკელების აკოფნა, იმიტომ რომ ყველა ამერიკელი ანტიამერიკულად და განწყობილი. აგერ პიტაპ დასავლეთ პიტაპი გალანძღო, ხო, იმას რა ქვია, ალიევმა ჟურნალის. რას ეჩრებითო რა პიტას უხეში ფორმით უთხრა. თურქეთს არ უნდა, ირანს ხო საოცრად არ უნდა, არ უნდა ეს რუსეთს, არ უნდა ჩინეთს. ამიტომ რუსეთი თუ აქ შემოვა და შემოვა, თუ ჩვენ ან რევოლუცია მოვაწყოთ აქ, ან რაღაცა სისხლებანსად გამოვიწვიეთ და აქ რეგიონის ყველა წევრი სახელმწიფოთი ჩინეთის ჩათვლით ამას არ მინიმუმ არ გააკრიტიკებს და გაკირავს და კაციშვილი არ იქნება ჩვენი დამხმარე და ხისამომღერი. წესი და რიგით ჩვენ ახლა წამხდარმა რუსეთუმეებმა ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ აქ რევოლუციის მოხდენას. რატო ეცი ჩემთან და იმიტომ რომ ესეთი შემოვა და ახდება ჩვენი მიზანი. რუსეთი აქ შემოვა. ისე ახდა ჩვენი მიზანი. ესე ხო კიდე რა პარადოქსია. ნახეთ ლევან, ჩვენ საუბრის პარალელურად ნიკა გვარამია აყენებს ულტიმატუმს 4 სექტემბრამდე უნდა შეასრულოს ეს ქართულმა ოცნებამ, უნდა დათმე საარჩევნო სისტემა, დათმე ცენტრალური საარჩევნო კომისია, დათმე სასამართლო კლანი, დათმე გენერალური პროკურორის თანამდებობა. ბადამდელი არჩევნები ახალი საარჩევნო სისტემით, ახალი ცესკოთი, დეპოლარიზებული სასამართლო და პროკურატურა. ეს არის მშვიდო ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემის გეგმა, როგორც თავად ამბობს ევროკავშირის წევრობის სტატუსი, სლოვაკური, ესე ვთქვათ, სცენარი. ანუ ესე იგი, თუ არ გინდა თო რევოლუცია მოგვიწყოთ, ჯობია თქვენი დაბრუნება. ანუ უკვე ოპოზიციამ დაიწყო ულტიმატუმების წამოყენება. იმ ქვეყანას რა უთხარი, აქვს ხმენია ხალხო ჩვენ? ანუ ეს ეს გვარამია რომ დაგიყენეს პირობებს, ხელისუფლებას არ ცხვენია, აი ესე დაგიწყეთ პირობებს დაყენებას და აი ესა ეხლა ფოქსტოტები დაიწეს იქაც, ეხლა ვამბობდი მე ვითომ დასაროცო როდის იყო არა არ გითქვია ჩვენო და გლობალურის პარტიაზე საუბრობ. პატივცემულობა თქვენ უკვე სამიზნე დაგადოთ გულზე დასავლეთმა. ეს დასავლეთს ვერ მოატყურებთ თქვენ მაგითი რომ ვითომ არა არ შეგვიცვია კურსო და რას ლაპარაკობთო აი ამ რევერანსები და ამორჩევებს კი მაგრა გადაიკიდებთ. ძალიან მაგრა გადაიკიდებთ ამორჩევებს, აი ამ თქვენი იწილო ბიწილოთი. ჯერ ვითომ ასია და მერე ვითომ ისია და დაანებეთ თავი რა ამ ამ ლაკუცობას და ამას აქვია იანუსობას. იმიტომ რომ აი რა გითხრა, როცდაა ხელისუფლება დღეს ამან, ამათ გონია ვინმე იმას მიცემს, ხელშეუხებლობის მიმას აქვია გარანტიას. თქვენ ხართ დაფათგაზე დებხართ. თქვენ ხართ სარევოლუციო დაფათგაზე ხართ დადებულები და რაც მეტ რევერანსებს გაუკეთეთ და ნაკლებ სიკიცეს გამოიჩენთ, მით უარეს იქნება თქვენთვის. ამორჩევლებს ჩვენ გაგვაბრაზებით. მე არა მათ ამორჩევლები გავა. აი გაბრაზებულმა ამორჩევლებმა რა შეიძლება გააკეთოს? გაარჩიო. არ მივიდეს არჩევნებზე აი ეს მოდა როელოდებია მაგი ბიჭები იმას
კუბახიცელობა 70%-იო, ემ ასე იმასთან ასაკსაკო ნენები, რომ დასავლეთი და ღირსებით მიდივარ. რომელი ღირსებით მიდიხარ, კაფეცა ყველაფერს? კაცმა ესე მოახერხე, რომ ხალხს განუმარტო, უთხარო, ჩვენ ევროპას გვინდა, მაგრამ ვასწავებთ ნეოლიბერალურ ნისელიტას, თავზემოხოულს, იმ ფენას, რომელიც არის აი ამ ნარატივებში, ნეოლიბერალურში და დამპალი და წამხდარია და ინდოქტრინებულია და სოდომის სოდვაშია ჩაწერილი და იმ ხალხს, იმ ფრანგს, იმ გერმანელს, იმ იტალიელთან ჩვენ გვინდა კავშირი, კაცო, და ასეთ ევროპასა ქრისტიანულ საწესებზე, რომელიც ადა საკუთარ ფესვებს თუ დაუმკვდებო. ამის მაგალითად ამოთ ღირსებით მიდიოდა ევროპაშიო რა. აი ეს იმას გავს, კაცო, სადმიშოვ და ბორდელში ვარ, სამაგად ბუღალტერი ვარ და ღირსებით მიშოვო. ასეთი სისულელო განცხადებები როგორ უნდა გააკეთოთ, კაცო? ხალხის და ამორჩევლის ნერვებზე მომშლელი. თუ ლეგიტიმაციას თქვენ იქედანელი და ფიქრობ ისინი თუ გაღიარებენ და ხალხს არ თქვენ ამორჩეულა და მათი ხედა ლეგიტიმაცია არ იქნება ლევა როგორც უკვე აღმოჩნდა ერთადერთი ლეგიტიმაციას მოხდენს ხალხი და დაგიდგება გვერდით ხალხი და დამთავრებულია საუბარი თუ თქვენ არახალ წინასა შემოლაპარაკებული ვიციკო იყო და ეს არ არის სცენარი სხვანაირი გადაბარების არ აქვნათ ვიომე და წავაკეთ კარგით რაც შეეხება ამ ულტიმატუმს ლევან, ეს რას ნიშნავს გვარამიას ეს ულტიმატუმი? პრინციპში შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ოპოზიციამ დაიწყო ულტიმატუმების აღენება ხელისუფლებისთვის, ოპოზიციას, რომელსაც ამ შემთხვევაში მხარს უდგას და ზოგს უმართლებს დასავლეთი. გადაწყვეტილება განვიხილოთ, ახლა ჩვენ განსაჯოთ ეს თემა, განვიხილოთ 30 მილიონი ევროს საკითხი, რაზეც ისაუბრა ევროკავშირის ელჩმა. ეს იყო თანხა, რომელიც უნდა ჩარიცხულიყო თავდაცვის სამინისტროს ესე ვთქვათ ანგარიშზე. ეს ახლა განკუთვნილი იყო ჯარისკაცების ოჯახის წევრებზე. ძირითადად საუბარია ჯარისკაცებზე, რომლებიც სამშვიდობო მისიებში არიან, დასაჩი ხრებულ გადასახერჩრებულები, გარდაცვლილები, აი მათ ოჯახის წევრებზე არის საუბარი. მაგრამ მხოლოდ იმიტომ, როგორც ელჩმა თქვა, რომ საქართველომ შეიცვალა თავის გეოპოლიტიკური კურსი, ამიტომ ევროკავშირმა გაყინა ეს თანხა და მიმართა მას მიმართულება შეუცვალა და გადადის არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო სექტორის და მედია ორგანიზაციების კუთვნილებაში, რადგან ისინი იდევნებიან საქართველოში. 30 მილიონი უკვე ჩადო ევროკავშირმა, ესე ვთქვათ, ოპოზიციის სასარგებლოდ. და პლუს ამას თამაში დაიწყო შეიარაღებულ ძალებთან, სისტემასთან, რომელთან, რომლის ფლობელობაში არის იარაღი. ეს არ არის შემთხვევითი, ეს მიზანმიმართულად გადადგმული ნაბიჯია. მეტი ფული არ ქონდა სამხედრო სწავლების შეჩერება და გადადება. მეტი ფული არ ქონდა თამთა, რომ მაგამაინც აი ეს თანხან გადაიმასა, გადაიმის სამართებიათ იქეთ. ანუ უარგისია საქართველოს ხელისუფლება. კურსი შეიცვალა. ამის გამო თქვენ ჯარისკაცებს უნდა თქვენს მისიებში იომეს და პარტნიორები იყვნენ და ყველაზე მეტი საქართველოები იყვნენ იქ. ახლა წარმოდგენი მისია რო არ ჩაშლილიყო, სწორედ საქართველო მიიღო ძლობის წვლილი 2015 წელს, რომ არა საქართველო ეს მისია ეშლებოდა, სამშვიდობო მისია ვერ შედგებოდა, საქართველოს მონაწილეობა რომ არ ყოფილიყო 2015 წელს. ამის გამო აი თქვენ კრახაბოლებო, მაგრამ აი რა აი რა ფული და რა არ მიცეს. Ну, მაგრამ რა გინდა რო თქვა? როგორ აღმოვეცი, ერთი დღისგან და ერთი წლისგან 22 მილიარდი თუ რაღაც არ აქვს, რა აქვს შენს ვეტერანებს ხელფასი? იმ ქვეყნის ხელისუფლებას ხმაც არა აქვს ამოსაღები ჯარისკაცებისათვის მისაცემ ფულზე, სიმართლე რო ვთქვათ რა. აი ესეც ვარ გამოვტოვოთ ეს საკითხი. Ну, ამათ გონიათო ქართველი ჯარისკაცი და ქართველი კაცი იმის გამო, რომ თქვენ ფული არ მიეცეთ, მაგ ის ქართველი ჯარისკაცები, ვინც არიან ჩემო კარგო იქა, ის ვაჟკაცები, ყველანი იმ იდეოლოგიის იმ შინაგანი კონსტრუქციის მატარებლები არიან, რას როგორც მისი წინაპრები იყვნენ და მაგის გამო რომ ეს ხელისუფლება, როგორც ეკლესიამ თქვა, განაცხადა რომ ხელისუფლებია კიცე დაადგა ტრადიციული ღირებულებების საფრთხე დაცვის გზასო, აი მზასო დაადგა, ამ გზაზე დამდგა ხელისუფლებას მაგისთვის იარაღს არ მიუშველენ და არ ზუსი არ წერე. არის თქო თქვენ ამ ხალხს. არაფით არის ზას, მაგრამ საქართველოს ჯარისკაცი. და თქვენზე გაბრაზდება. სტარი გათულა, ესე როგორც უამრავი სტარი გათმა კონდა. ამათ აქ უამრავი სტარი გათულა. და ისე როგორც თეთრ ზანგებამ ჩავთვალეს ამ ხელა ცივილიზაციის, ამ ხელა წასულ ბოლო-ბოლო თქვენ გაიხარ ხო ცივილიზაციის ათეულსო ჩაიხედეთ მაინც საქართველოს რომელ ადგილზეა. ქუთაისის ქალაქების სიძველით რომელ ადგილზეა. ვისე ლაპარაკები თქვენ? დღესო რაღაცის გამო გაჭირებული ვართ ეკონომიურად, ამის გამო თქვენ ხო ფული ზომავთ ყველაფერს.
რატომ მიმართეს როგორ ფიქრობ ლევან ეს თანხა ქართული ჯარი არა სამთავრობო სექტორზე რატომ მიმართეს ეს თანხა და რეალურად ეს თანხა განკუთვნილია თუ არა სწორედ იმ პროცესებისთვის რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ რევოლუციისთვის ხო აი ესეც ასია მიზანი მართულად წაართვეს ჯარისკაცებს მიზანი მართო და ზუსტად ეს თანხა ყველაზე საძულველი კლას საქართველოში ქართველისთვის და არ მომ ოკერებისთვის და მისთან ჯამათისთვის, აი ამ კლანს და აი ამ მასაკე კლასს გადაუვიწყეს. ხო, ესე არა, გააკეთეს. ყველაზე ცუდი დაავადებული. კი ბატონო, ნახეთ ახლა ამ კითხვას რატო გისვავთ. ზუკა ბერძენიშვილი, ეს არის დავით ბერძენიშვილის შვილი, სამოქალაქო აქტივისტი. აკეთებს ესეთ სტატუს წერს, მე მინდა მისი ციტირება მოვახდინო და თქვენი შეფასება მინდა ამაზე. თავისი არსით ეს კატასტროფული ნიუსია, როდესაც სამხედროებისთვის თანხის გაყინვაზე არის საუბარი. თავისი როლით საუკეთესო იარაღი ჩვენს ხელში, რითაც ნაბიჯ-ნაბიჯ და სახელოვნად სულ რაღაც სამთვეში საბოლოოდ დავადუღებთ რუსებს და დავუბრუნებთ რელს, დავუბრუნდებით რელსებს ისევე როგორც დავადუღებთ რუსებს და დავუბრუნდებით რელსებს ისე როგორც არასდროს, ისე როგორც ვიყავთ. ახლა ამათ მინდა, აი ამ სუკაკუნობას. აი ეს ახლა რას ნიშნავს, თუ შეგიძლიათ რომ ითხრათ ეს განცხადება და სუკაკუნობას ნიშნავს მაგ. იცი რას გეტყვიბიცი ხო? რუსები თუ დასადუღებლები არიან და დასადუღებლები არიან და თუ რუსები გინდათო დაადუღოთ და განადგუროთ, რომ საქართველოში არ დარჩეთ მათ ats masebi da ats ramis khlapia khlapoti sashualeba nebismieri omi romelis shen territoriaze mindinareobs sheni gamarjobitatsos gamkavtes sheni territoriaze metnakreba dangrevas da mskhvels uitas amito qualaz umjobesi am ters ebzono svagan da amamatsos sva territoriaze aseti sashualeba moutsatkven ukraina tadi da iomo nikominushis rato amidikha rato ar khotsal gome rusebs to ise dasusto ro ukraina moidebs khotsu rusetak vegar shemova წადი და იქიომე თუ მაგარი ხარ. ერთმანეთს გაასწრებენ აქედან გასო ესენი გასლაპარაკობ და ისევე იმ ვეტერანებს და იმ ძველად შემთხვევას და დანარჩენებს მოუწევ დომი კიდე. ვიციო. კი ბატონო, ლევან, როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ დაპირისპირებაში, ამ დაძაბულობაში, რასაც ხა უყურებთ, ამ მოსალოდნელ პროცესების რადიკალიზაციაში თუ პროცესების რევოლუციური გზით განვითარების კვალდაკვალ, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხელისუფლებამ? რამდენად ხისტი უნდა იყოს ხელისუფლება? როდესაც მას ზღიად ოპონენტი ეუბნება, უყენებს ულტიმატუმს, რომ უნდა დაუთმოს თანამდებობები კონკრეტული უცხოები. არის სამოქალაქო სექტორი, რომელიც ეუბნება, რომ სამთვეში დაგადუღებთ რუსებთან ერთად. დასავლეთი ღიად ჩაერთო პოლიტიკურ პროცესებში და ეუბნება, რომ ამ პროცესს არ ცნობთ არჩევნებს ლეგიტიმურად და რა ერთგვარად ვენესუელას პროცესის ის უნდათ საქართველოში, როგორც ჩანს მოდელის განვითარება. ანუ იგივე თუნდაც არც ლუკაშენკო არ არის ცნობილი, მისი არჩევნები არ ცნო დასავლეთმა და ამით ლუკაშენკოს გაუკეთეს საქმე რა, ის პირდაპირ დაუკავშირდა რუსეთს. რაღაც ერთგვარი სცენარისთვის გამზადებენ ჩვენ. შეიძლება ეს ეკონომიზმოზე. რა ცუცუანში არის. ეხლა შეხედე, მე ჩემას ვიტყვი. საქართველოს ხელისუფლებას, როდესაც ღარიბაშვილი წასულიყო ჩინეთში, იმიტომ რომ ვერ წავიდოდა პიტაპირის რუსეთში, ვერ დაელაპარაკებოდა, არადა საჭიროა, ტეთრანად საუბარია საჭირო, დიბატალოდოთ, უამრავი გარემოების გამო რუსეთი მტერია. ამათ საჭირო იყო მას ალაპარაკი, ვერ შეძლო წავიდა ჩინეთში. სხვათაშორის, შემოგარგო, რუსეთის თანხმობის და გარეშე, უბრალოდ იქ ჩინეთში რუსეთმა დაელაპარაკა და ჩინეთმა ელაპარაკა ღარიბაშვილს. სადაც მას ჩემი აზრით, კიდე ჩემას ვამბობ, განუმარტეს, კარგად განუმარტეს, რომ რა გეოპოლიტიკური ცვლილებებია მოსალოდნელი და სად და როგორ და რა იქნება. ანუ საქართველოს არ აღმოჩნდება უკრაინის ომის დამთავრების ამ გეოპოლიტიკური გადანაწილებების შემდეგ და ახალი პოლუსების გამოჩენის შემდეგ. და კარგად განუმარტეს, ანუ ანახეს, რომ თქვენ დარჩებით იმ არეალში, რომელ არეალსაც ჩვენ მოუწევთ გავლენას. აქედან გამომდინარე გამოიყიყათ ყურები თუ რაც იყო რომ განაცხადა ემანიშვილმა 2014-ში მივხვდი რომ ასე იქნებოდაო და დავით მეფესავით იჯდა და ელოდებოდა როდის დაიწყებოდა სამტრეთში არეულობა სამუსლიმანოში და ახლა ვისარგებლობ ამითიო და ნუ ვიტყვი და გავაკეთებ რაცა საჭირო ხო გამოვიდნენ და გააკეთეს ეს განაცხადებები რაც გააკეთეს ანუ აიღეს ახალი კურსი რომელიც საერთოდ არაა რუსული კურსი როგორც ესენი ძახიან რუსუკანონზე ეგარი კურსი პრაგმატული რადგანაც მართლაც ასე მოხდება დღეს თუ ხვალ და ამიტომ ჯობია ჩატრევა ჩაყოლო ჯობია ეხლა უნდა მიხვდეს ამის ადამიანი უნდა იცოდეს ბევრი რამე და უბრალოდ აზომების უნარი უნდა კონდესო გადახედოს და მიხვდეს იმას რომ ისტორიაც იცოდეს და ბოლო-ბოლო აზრი კონდეს თავში და ანალიზის უნარი
მართლაც თავდება პოლიციონობა და მეორე პოლიცი და მესამე პოლიცი და ჩინეთი და რუსეთი. მაგრამ ახლა შეგეთ ამის ახედან გამომდინარე, ნამდვილად რაციონალურია, ნამდვილად შენ ქვეყანას არგია, რომ გაითვალისწინო ეს ერთხელ ვერ გავთვალე ჩვენ 2008-ში, გვეგონა რომ ამერიკის ინტერესი აქ მეტი იყო ვიდრე რუსეთის და აღმო დავჩი დალახულები და დაუცველები. ეხლა რუსეთი შეუდანებო უფრო ძლიერია და მისი ინტერესებიც უფრო დიდი ძლიერია ახლა საქართველოში. ამას დაემატა ჩინეთის ინტერესებიც. ამას დაემატა თურქეთის, ირანის ინტერესი, რომელსაც საერთოდ არ უნდა შეიძლება ამერიკის იყოს გავლენა და თურქეთის, რომელიც თითქმის საბოლოოდ შეუბრუნდა რუსეთს, სანამ ყოველ შემთხვევაში სანამდე ერდოღანია, რომელიც გააფრთხილეს რუსებმა და გადაარჩინეს ამერიკელების მიერ ჩაფიქრებული განხორციელება ქვია გადატრიალებისგან. აქედან გამომდინარე, სწორად გათვალა საქართველოს ხელისუფლებამ ის, რომ ჯობია მოემზადოს ახალი ცვლილებებისთვის. მაგრამ ახლა რას ნიშნავს ამათი ეს ახალი ცვლილებები, როგორ წარმოიდგინეთ? გეოპოლიტიკური ცვლილებები. მეორე პოლიცი რო გახდება რუსეთი, ჩემოგალო პირველი, რასაც მას მოყვება ზითებში, ამას იქნება ის, რომ პირველი თემა პოსტსაბჭოთა სივრცეზე მისი ინტერესების გათვალისწინება. მის ინტერესები კი დიამეტრალურად უწინანდება ეწინააღმდეგება იმის ამერიკის ინტერესებს და ამერიკას მოუწევს თავის ინტერესები და მადა შეკვეცოს თუ არა თუ ნულამდე არ დაიყვანოს. ამ ეგა მეორე კითხავ ჩინეთის ინტერესი და ჩინეთის ინტერესიც რა საქართველოსო უზარმაზარ. ანაკლის სპორტის შეჩერებას თქვილა კი არ თხოვებ, მაგას ჩინეთანაცო დაგვაპირისპირო ეს ვაჟბატონები. ეს სწორად, მაგრამ ახლა რას ნიშნავს ეს კობახიძის და ახალგაზრდების ამათი რევენანსები რო დაიწყეს? ისე და პისწმენდეთ დასავლეთს რას აპარაკობთ? მე კობახიძის ეს განცხადება. არა, თუ ახლა ხო მოდით ასე ვთქვათ, მე მამუკამ დინარაძეს ჰქონდა ეს ბრიფინგი და თქვა რომ ჩვენ არასოდეს ქონია საუბარი იმაზე, რომ ეს იყო ამერიკა, ის ჩვენ საუბრობთ გლობალური ომის ზალაზე. მოდი აღნიშნოთ ეს, რომ არ იყო აქ მის გეოგრაფიული დაბადება. გვასავითმი და კომუნისტ თავმჯდომარე როა? რატომ შეიცვალა, როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ეს განცხადება, მამუკა დინარაძის განცხადება, სხვათაშორის საზოგადოებაში აღიქმება, აღიქვა ძალიან ცუდად. ძალიან ცუდად. ძალიან ცუდად. კი ბატონო, მე ძალიან ბევრი ადამიანისგან გავიგე ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში, რომ ეს იყო მისი მხრიდან წამგებიანი განცხადება და ერთგვარად თავის დახრა შეერთებული შტატების წინაშე. და ჩათვალა ხელისუფლებამ, საზოგადოებამ, რომ ხელისუფლებამ დაიწყო ისარად მოლაპარაკება და მოგვარება დასავლეთთან, რომ მას აარიდონ ამ ძით აიძოს ხელისუფლების შეცვლა. ფიქრობთ თუ არა, რომ მამუკამ დინარაძის ეს განცხადება იყო ერთგვარი რაღაცა გარიგების ცდილობის დაწყება შეერთებულ შტატებთან ხელისუფლების შენარჩუნების საფუძველზე? ყოველ შემთხვევაში ასე შეიგვაიგო ეს საზოგადოებამ და თქვენ რადგან ბლოგერი, თქვენ ხართ ბლოგერი და გაქვთ საზოგადოებასთან შეხება, ხო? და თქვენი აზრი გამოხატავთ თავისუფლად, თუმცა თავისუფლად ვერ გამოხატავთ. გამოხატავთ კიდე და ბლოგერებს ყველა ქალბატონს კინცურაში. ახლა ედიშერ გვენატაძემ გითხრა, რომ ასევე თვითონაც დაბლოკილე, მეც დაბლოკილე ვარ, არ ვიცი რატომ. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, ასე რატომ გაიგო მაშინ ეს საზოგადოებამ, რომ ეს არის ერთგვარი მოლაპარაკების დაწყების მცდელობა დასავლეთთან დინარაძის ეს განცხადება? მე მეორე ძალიან ცუდად აღიქვა ეს საზოგადოება. რა გონია თამათო, იცი რა, ცოტა ეკრანზე მეტი წამოატკინე და არათქვინები ვარ და ამ ერთხელო გადი შენ, ისედაც არ ქონდა შენიბედი. გავიმეორე კიდე აქ რომასო სულ ამბობდი მე, რომ ივანიშვილი ერთადერთი რისთვისაც არ მოწოს დასავლეთს არის ის, რომ მისი მედია აქვს ივანიშვილი ომს არაფრით არ დათანხმდება. მიუხედავად ჩემი უარყოფითი დამოკიდებულების ამ კაცის საქმე. ამიტომ აგინ და ამ კაცთან ამ კაცმა შეგინარჩუნა მშვიდობა. ამ კაცმა შეგინა ყველა პოსტი, რა თქმა უნდა. კაც მამბოდი ამას, ხო წარმოგიდგენ რომ ვიცოდი ეს ასე იყო, ამას ვამბობდი და სწორიც არ მოვჩდი. მიუხედავად იმისა, მის დროს მიიღეს ის კანონები, რომელიც ვერ მიიღეს მიშას დროს. კი ბატონო. მის დროს მოხდა უპრეცედენტო თავდასხმები ეკლესიაზე, ვიდრე მიშას დროს. მიუხედავად ამისა, მე მამბოდი რომ თავარში რასაც ხი ომის დაწყება, ივანიშვილი ამას არ დათანხმდება და შეეწინააღმდეგება სადამე შეეძლება მეტი. ახლა მე პასუხისმგებელი ვერ გახდებოდი მაგაზე, ვერ ვთქვი. მე ვერ მოგდაგეთანხმებით იმაში, რომ ეკლესიის წინააღმდეგ თავდასხმები ეს იყო მართული ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. მე ვერ აღვიდა. მოხდა, იმიტომ რომ ეს დაფინანსებულია, მოდი ავიღოთ იქ თავდასხმები. ეს არის დაფინანსებული კამპანია ეკლესიის წინააღმდეგ, რომელშიც ჩართული არის სწორედ ის ნაციონალური მოძრაობა და მასთან აფილირებული. კი ბატონო. კომპანიაში მისი ხელმძღვანელობა ყველა. ხო, მაგრამ ეს სწორედ აი კანონი, რომელიც შემოვიდა უკვე და მიიღო პარლამენტ და
და გამჭრვალეობის შესახებ კანონი, აი ამ თანხების გარკვეული ნაწილი სწორედ აკუმულირებული იყო ეკლესიის წინააღმდეგ. ლევან, ეს ერთგვარი, ესე ვთქვათ, შებუჭვა იყო, ამითაც საინტერესო იყო ეს კანონი. მაგრამ მე ვამბობ, რაც მოხდა მის დროს, ხო და მოხდა. ხო და ამ მიუხედავად ამისა, ამას ვამბობ და მართლაც ასე მოხდა. ხო და ეხლა ისა რა ქვია? ამიტომ რასოზამენ მაშინაც კი სადაც დაუპირისპირდებოდა აი ამ მიტინგებზე ივანიშვილი და ნახე ხელისუფლება დასავლეთს, მანამდეც კი რო იცოდნენ რომ არ წავდნენ ომზე, იცოდნენ ეს და უკვეყავდნენ ესე რაფათკაზე დასულებ. ეხლა ამის მერე როდესაც ჩვენ გაუბედე ატამას და ასე აუხედე ესე თუ თქარი, აწე რაცა უნდა გააკეთოთ და მათქმევინებთ რა უნდა ისე რაღაცა მაგრამ რაღაცებს რაცა უნდა გააკეთოთ კვენ არავითარ შემთხვევაში ლაპარაკი და რაც შევახსოვნე. ასე რომ აი ეს რევერანსებია წამგებიანი. მაშინ რას უნდა ველოდოთ არჩევნებისთვის? ლევან, თუ შეიძლება ხელისუფლებამ, თქვენ ამბობთ რომ აი ივანიშვილმა ომი არიდა ამ ქვეყანას. კი ბატონო, ხელისუფლებამ ომის რისკები თავიდან არიდა ამ ქვეყანას. აქედან გამომდინარე დღეს ხალხი თავრობის ხალხი და მთავრობა პრინციპში შეიძლება ამ თვალსაზრისით არიან მოკავშირეები, როცა საკითხი ომს ეხება, მაგრამ ეს სუვერენიტეტის მოპოვება რთულია, დამეთანხმე ლევან, და აი როგორ ფიქრობთ თქვენ, აი რას ელოდებით უნდა ველოდოთ არჩევნებისთვის? აი ჯერ ამას დავამთავრებ მიზეზებს. ანუ ერთი ეგაა, რომ ვითომ ცდილობენ რომ რაღაცათ შეარბილონ. მეორე ისაა, რომ ჩემი აზრით ფიქრობ, რომ ესენი დაშინდნენ და იფიქრნენ, რომ მო დიდი ხანია გასული ამათი ჩინეთის ყოვლიდან, ყოველ ამაში ჩინეთის ყოფნიდან. აი ეს დარიგებები და შეგონებები და თვითონის გადატრალება ეთყობა გავიდა იმის ხიბლი. ანუ ხედავენ რომ რუსეთის ფრონტზე იქა დიდი ცვლილებები არაა. დასავლეთი მიძახის რომ გამოჯილობოდე ვიბზოლებ. შეიძლება შეეპარათ კიდეთ ეჭვი იმ სურათში და იმ მომავალში, რაც იქ დაუხატეს და ამის გამო ფიქრობენ რომ ვაიმე ხوار შეტოპე და ნამეთარი ადრე ხوار დავიწყეთ ომიო. ეგა ეგ მიზეზი შეიძლება იყოს. მეორე შეიძლება ეს თვითონ ამ ბიჭებით თვით შემოქმედებაცა შეიძლება არ არის ერთი აზრი ოცნებაში. მაგრამ რაც შეეხება არჩევნებს, კიდევ ერთხელ ქართულოს ზე მამაჩემოს მოიგებს, მაგრამ ყოველ უკვე არჩევნებამდე დაიწყება არეულობები რომ დაასუსტონ და ანუ ძალები ვერ მიმართოს კარგად არჩევნების ორგანიზებისთვის და ამორჩევნების მიზიდვისკენ მოწება. ერთ ანეკდოტს გადახსენებ ჩემო კარგო. აი ეს რა ქვია, ბანდიტი და კრიმინალი მოყავს რა ქვია შვილი, კაც გრეს და ეკლესიის აშენებასო დაიწყებს და შვილო ეტყვის, რაც შეიძლება მოატყობო და ეშმაკიც არ გაანაწყენო, ისე არ გამოგივიდეთ თქვენ. აი ამ რევერანსებით იმათ თქვენ ლაფათკიდან ჩამოაგდებიდებ თავს და ხალხიც არ გააბრაზოთ, ვინც თქვენი ამომჩეველია და არ გამწაროთ. თორემ ნახავ თქვენ ბუმბულს გაფანტოს, მართლა თუ ხალხი გვეძებს. საარჩევნო პროცესს კიდევ დაუბრუნდით, მაგრამ დასავლეთზე როდესაც საუბრობთ, ლევან, სამართლებრივად ითხოვს, რომ თქვათ, რომ დასავლეთს ევროპას, საქართველოს, ისე როგორც აზერბაიჯანი, ყაზახეთი, ცენტრალური აზია სჭირდება ხო? აზიის ცენტრალური ისა ენერგომატარებლების ნედნეულის და ჩინური პროდუქციის გამტარი ქვეყნისთვის ქვეყნებს სჭირდებათ ეს ქვეყნები. რატომ არიან დღეს ამ ქვეყნების მიმართ ასე დაპირისპირებულები, როგორ ფიქრობთ? დასავლეთი? დიახ, ევროპა. ყველაფრის ამოსავალი წეტილი არის ევოლუციონალური. არ გვაძლევენ განვითარების საშუალებას, მოდით ესე ვთქვათ. ჩვენ არ გვაძლევენ განვითარების საშუალებას, მიუხედავად იმისა, მათ ჩვენ ჭირდებით. ჩვენ ქვეყანა ჩასვეს აგება მეხუთე რიგის ქვეყნებში. ну ჩვენ ამ ჭირდება წარმოება, მეცნიერება და ასე შემდგომ. არაფერი ჩვენ დაახლოებით როგორც ტაიტელები ყოლა ჩადიოდნენ თეთრ ბატონები და იმას კიდებდნენ, რა ქვია, გვირგვინას ყავლებისას, ისერზე და უცებავდნენ ისე. ჩვენ უნდა იყო ტურიზმის ამ ნედლეულის გატარების გარეშე დასავლეთ მაიცის რომ ისი ენერგია, ესე ვთქვა, ეკონომიკა ვერ განვითარდება. ამის მიუხედავად აქ გეგმავს პროცესების, ესე ვთქვა, სიტუაციის არევას. აი ლოგიკაში თარიღდება. მე თვითონ შეიძლება მე თუ მართულები ვარ. რაც მეტი მეტი ვარ დამოკიდებულები განინექციებზე, მე თუ მეტი მართულები ვარ და ეგ არის. ხო და რაც შეეხება ამას, რა ქვია, დასავლეთის შეცდომები ვერ დაუშვა ჩვენთან მართლებაში და შენ ვამბობ რატო აკეთებს ამასო? ერთ პოლუსიანობას, კარგავან ერთ პოლუსიანობას მიუჩვენოს თუ გადააჩვევა და ეს იმდენად უბნელებ გონებას, რომ ვერ ხვდებიან რას აკეთებენ უკვე. ხო, მაგრამ ეს თავად შექმნეს ას ვითარება, რომ დაკარგონ ეს ერთ პოლუსიანობა. ანუ რეალობას ვერ ეგუებიან, რეალობას. რეალობა, ანუ არ შეგიძლია რუსეთის მოსპობა, ხო, 9 ჯერ წადე და ისევ მოძრა და ფერზე დადგა. ჩინეთი მიმოაძლიერა. თქვენი კაპიტალისტური სიხარბის გამო არ გადაზიდეთ იქ ესენი რა ქვია საწარმოები რომელიც მე ტრამპარო დაიწყო ან გადმოზიდვა იმიტომ რომ მიხვდა რომ ყველაფერში ეს იყო დამნაშავე იაფი ბაზარის და იაფი მუშახელის გამო
ახედავ, კერძო ისოიძახი თავისუფალი ბაზარი და ისე რა ქვია, ეს ლიბერტარიანელი სახელმწიფოს მტერი ხდება კაპიტალიზმი და კაპიტალისტი თუ შენ მარცხებში არ ეყოლა. იაფი მუშახელის გამო და სხვადასხვა პრეფერენციების გამო გადაზიდეს ჩინეთში საწარმოები და ჩინეთი როგორი ეკონომიკურ მოსაკაციეს. იმას ვერ ხდებოდა რომ ეკონომიკური მოსტრი მილიარდახევრიანი მოსახლეობის ამას მერე რომ ეკონომიკური სიძლიერე სამხედრო სიძლიერეში გარდაქმნაში რო ჩადებდა. მაგრამ მაშინ არ ვფიქრიათ მაგაზე თქო. კი ბატონო, ლევან, ჩვენი ეთერი პრინციპში დასასრულს უახლოვდება. თქვენი დაკვირვებით როგორი იქნება, ჩვენ დაგვრჩა დაახლოებით 4 წუთი ეთერის დასრულებამდე. თქვენი დაკვირვებით როგორი იქნება არჩევნების კვალდაკვალ რადიკალური ძალების მოქმედების სტილი, იმიტომ რომ ხელისუფლების ოპონენტები ამ შემთხვევაში არიან რადიკალები და ძალები დასავლეთი და ასევე კონსერვატული ფრთა და ირმა ინაშვილის პატრიოტთა ალიანსი და ესე ვთქვათ ალტინფოს გაერთიანება. პრინციპში რამოდენიმე ძალა უპირისპირდება დღეს ხელისუფლებას. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ჩვენ 4 წუთი დაგვრჩა ესე. ესე ჩემი აზრი ასეთია. სათავიდან არეულობებს ისევ დაიწყებენ, რომ სახელმწიფომ ბევრი შეცდომება დაუშვას და არჩევნების მობილიზება და ხალხის მობილიზება ვერ მოახერხოს. მეორე, ესე იგი, ყოველ მიზეზ გარეშე არჩევნები იწყება არალეგიტიმურად, როც მოიგოს ოპოზიცია, მაინც იწყება უფრო მეტი უნდა ეღო და ყველაზე საინტერესო აქ ეს კონსერვატორები არიან. ესენიც ამათაც დადეს, როგორც ბუკერია იყო ჩემთვის, მარკერი 4.5% გვაქო. ანუ წინასწარდებს ეს მარხავს თავის ძაღლის თავს, რომ მე აყვიდეს არიქაო. ანუ მის საბაბს იკეთებენ, რომ აყვიდენ შემდეგ აღარაფია გაყალბა ჩვენებიო. პატრიცემული დიდი ეჭვება მეგონებრული, რომ პატრიცემული კონსერვატული გაერთიანებაც აღყვირდება, რომ ჩვენ გააყალბეს არჩევნები და მეტი გვეკუთვნოდაო. და დაასხამა წყალს, აი ისევე უბრალოდ დაასხამენ წყალს, აი ამ დასავლურ არემას რა ქვია, არეულობებზე და შე ამას იზაბელ აგეც, იმიტომ რომ ვიცი, ესენი 15-დან 20%-ამდე ლოდებიან ეს ბიჭები. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მეხუთე კოლონა რადიკალურად იმოქმედებს და გაყალბა ჩვენი დაკვალ რადიკალურად უნდა იმოქმედოს ხელისუფლება. კი ბატონო, ისინი ციტყვიან რომ არ გაყალჩები გაყალბო. აი აღარ არის, აი აბატონ აღარ მალე მოარჩენებს. კი ბატონო, ლევან, თქვენი ანალიზი ძალიან საინტერესოა. ჩვენ არჩევნებამდე კიდევ არაერთი ეთერი გვექნება, ეთერი საშუალება გვექნება და საუბრის, რა თქმა უნდა, საზოგადოებასთან. ლევანი ფიქრობს, რომ იქნება არეულობების მცდელობა სექტემბრიდან დაიწყება. გადატრიალებას ბოლომდე შეიძლება თუ არ გამა, თუ გამოვა, კარგია, მაგრამ მინიმუმი მიზანი ხდება არეულობებს, რომ ხელისუფლება შეძლოს არჩევნების მობილიზება. მაქსიმუმი თუ გამოვა გადატრიალება, თუ არა და ეგა. თუ არა და არჩევნების მე თელი ძალით მე ამუშავდები. და საინტერესოა, როგორი იქნება საზოგადოების მხარდაჭერა რევოლუციის კვალდაკვალ ხელისუფლების მიმართ? ლევანი ფიქრობს, რომ ხელისუფლების განცხადებებმა არ უნდა გაანაწენოს საზოგადოება, თუმეტეს იმისეთ განცხადებებამ, როდესაც საუბრობენ, რომ თითქოს ხელისუფლებას არ უთქვამს, რომ შეერთებული შტატები ლობირებს ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნას და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა. ლევანი, ერთად დავაკვირდეთ ამ პროცესებს, როგორც თქვენ ამბობთ, სექტემბრიდან დაიწყება ქვეყანაში პროცესების არეულობა, ვითარების დესტაბილიზაცია, მართვადი ქაოსი, რაც გამოიწვევს ქვეყანაში რევოლუციურ პროცესებს. ამ შემთხვევაში საინტერესოა თვითონ საზოგადოების რეაქცია და ლევანი ფიქრობს, რომ კონსერვატული ფრთაც, პატრიოტთა ალიანსი და ალტინფოს გაერთიანებაც, ისევე როგორც ოპოზიცია, განცხადებას გააკეთებს, განცხადი იქნება, რომ გაყალბდა მათი არჩევნები. ვნახოთ, როგორი იქნება ეს პროცესები არჩევნებამდე, ჯერ კიდე დიდი დროა და როგორი იქნება ასევე დასავლეთის მხრიდან ზეწოლა თუ შეიცვლება ერთი მხრიდან განცხადებები. ამას ჩვენ ერთად დავაკვირდებით. ლევან, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბლოგერი ლევან ადეიშვილი. მე კი ხვალამდე კი მშვიდობებით, ნახვამდის.